მოგესალმებით, გიორგი. თაკო, გამარჯობა. მოგვესა შესაძლებლობა. პირველი ჩვენი ახალი პროექტის წარმატებული სტუმრების სერიის პირველი სტუმარი იყო შენ და მადლობა დათმობილი დროისთვის. მადლობა ასევე მოწვევისთვის, ძალიან დიდი სიამოვნებით პროექტზე. რამდენიმე წუთი დაველოდოთ, სანამ შემოგვიერთდებიან და შემდეგ უკვე დავიწყოთ საუბარი საკმაოდ საინტერესო თემაზე. მოგაწვით ინფორმაციას ჩვენი პლატფორმის შესახებ მანამდე. ჩვენი პლატფორმა სულ ახლახანს გამოჩნდა. ეს არის სივრცე, სადაც ადამიანებს აქვთ საშუალება განივითარონ თავიანთი უნარები და ასევე მიიღონ ის ცოდნა და გამოცდილება წარმატებული ადამიანებისგან, რაც არის საჭირო წარმატებული გზის გასავლელად და სწორედ ამიტომ დავიწყეთ ახალი პროექტი. წარმატებული სტუმრების სერია და ამ პროექტის მიზანია, რომ ვისაუბროთ რეალურ პირებთან, რეალურ გამოცდილებებზე, თუ რა რთული გზები განვლეს მათ თავიანთი წარმატების გზაზე და გიორგი არის ჩვენი ერთ-ერთი პირველი სტუმარი, რომელიც დარწმუნებული ვარ საკმაოდ საინტერესოდ და ღიად მოგვიყვება თავის განვლილ გზას და გაგვაცნობს თავის ისტორიას. კიდევ ერთხელ კეთილი იყოს გიორგი შენი მობრძანება ჩვენს პლატფორმაზე და მე მგონი უკეთესია დავიწყოთ, ხო? კი ბატონო. გიორგი, მაინტერესებს საიდან დაიწყო შენი პროფესიული პიროვნების და პიროვნული გზის მშენებლობა, საიდან დაიწყე? ზოგადად ეგ ყველაფერი იწყება ბავშვობაში. ჩემი აზრით ის ადამიანები, რომლებიც იძახიან, რომ 25 წლიდან დაიწყეს და 30 წლიდან დაიწყეს, არასწორია ნამდვილად, იმიტომ რომ პირველ რიგში ეს ყველაფერი იწყება ჩვევებიდან. რა ჩვევებს გამოიმუშავებ ბავშვობაში, როგორ დისციპლინას გამოიმუშავებ და მე როგორ მხედველობას გამოიმუშავებ. ყველაზე მთავარი აქ არის ის, რომ შენ, როდესაც ყალიბი პიროვნება, ალბათ 5-დან 12 წლამდე ასაკში ყველაზე მეტად, მან არის გადამწყვეტი, რომ სწორად აღიქვა სამყარო, სწორად აღიქვა შენი თავი და ასევე ის ადამიანები, რომლებიც გარშემო გყავს, სწორად აღიქონდეს შენ და ჯანსაღ გარემოში იხდებოდნენ. მე ვიტყოდი, რომ ყველაზე მეტად სკოლის სასაქმე და სპორტმა განაპირობა, ჩემი განვითარება პირველ რიგში. და მაშინ დავიწყე რაღაცებზე სერიოზულად დაფიქრება და გამოვიმუშავე ის დისციპლინა, რომელიც საჭიროა მაგალითად სპორტისთვის, საჭიროა წარმატებისთვის, საჭიროა გამარჯვებისთვის, კონკურენციისთვის, ახალი უნარების განვითარებისთვის და შემდეგ უკვე უნივერსიტეტი და მე უკვე პირველი სამსახური რა თქმა უნდა. ცოტა ეკო მოგდის ხმაზე და როგორ მოვიქცე ამაზე. აბა, ახლა? არ ვიცი, აბა. აბა? მე მგონი აღარ მოდის. მე მგონი კარგია. მე მგონი აღარ მოდის. თუ ისევ მოდის არ ვიცი. ой, არ ვიცი, მეორდება ხმა. ხო, მეორდება ხმა. ჩემთან არა. ოკეი, ძალიან კარგი, თუ არ მეორდება. ძალიან კარგი. მსმენელებს შეუძლიათ დაგვიკომენტარონ, როგორ ისმის ხმა და ასევე ლაივის მიმდინარეობის დროს თუ გაგიჩნდებათ რაიმე შეკითხვა გიორგისთან ან ჩვენს პლატფორმასთან დაკავშირებით, შეგიძლიათ დაგვიწეროთ კომენტარებში და ლაივის ბოლოს გიორგის ექნება საშუალება რომ უპასუხოს ამ შეკითხვებს. კი, შენს საწყის ეტაპზე გვიყვებოდი და ზუსტად მაინტერესებს ხომ არ იყო რამე კონკრეტული შემთხვევა, რამაც მოახდინა რაღაც გარდამტეხი პერიოდი, რომ აღმოგეჩინა შენი თავი იმ კონკრეტულ სფეროში, სადაც ახლა ხარ. ცოტა ძნელია მაგაზე საუბარი დღევანდელი გადმოსახედიდან, იმიტომ რომ მაშინ მე საერთოდ, როდესაც ჩემი კარიერა დაიწყო დაახლოებით 18 წლის წინ, მაშინ საერთოდ სხვა სფეროში ვიყავი, ეს იყო საჯარო მართვა და პოლიტიკა. ჩემი კარიერა დაიწყო ვაშინგტონში, ამერიკის შეერთებულ შტატებში.
ამერიკის კონგრესში, სადაც, ფაქტობრივად მსოფლიო პოლიტიკის ცენტრში მოვხდი და ისეთ ადამიანებთან მიწევდა შეხება ყოველდღიურად, როგორიც იყვნენ კონგრესმენები, სენატორები, საკანონმდებლო ორგანოში მომუშავე ადამიანები, მოსამართლეები და ექსპერტები, ლობისტები და ასე შემდეგ და ეს ყველაფერი ხდებოდა ვაშინგტონში, როგორც თქვი, და იქ საერთოდ სხვა ორგანიზაციული კულტურა იყო, საერთოდ სხვა დისციპლინა იყო, საერთოდ სხვა მიდგომა იყო საკითხებთან და მე ძალიან მინდოდა, რომ ყოფილიყავი საჯარო მოხელე დიდი ხანი და მე რომ ყოფილიყავი პოლიტიკოსი. ამიტომ აქედან დაიწყო ჩემი ჩამოყალიბება პროფესიონალად ამ სფეროში და დღევანდელ სფეროში, სადაც ვარ ბიზნესში და ასე ვთქვათ, ლექტორი და ტრენერი და კოუჩი, საერთოდ კავშირში არ არის ჩემი კარიერის დასაწყისთან ეს ყველაფერი. თუმცა მე ვიტყოდი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანი კომფორტის ზონიდან გამოვიდეს. პირველი და გადამწყვეტი არის ეგ. თუ კომფორტის ზონიდან არ გამოდიხარ, ვერ იზრდები და არაფერი ახალი არ ხდება შენ ცხოვრებაში. კომფორტის ზონიდან გამოსვლა ყველაზე მეტად ჩანს მოქმედებაში. თუ არ მოქმედებს ადამიანი, კომფორტის ზონიდან ფიქრით ვერ გამოხვალ, ვერც კითხვით გამოხვალ, ვერც ლაპარაკით გამოხვალ, ვერც წერით გამოხვალ, არ არსებობს. კომფორტის ზონიდან გამოდიხარ მხოლოდ მოქმედებით. და ამ მოქმედებას მე ადრეული ასაკიდანვე მიმაჩვიეს. რო ვახსენო იგივე ის პირველი სამსახური, ყველაზე გადამწყვეტი იყო ის, რომ მე მითხრეს, რომ შენ რომ მოხვედი ამ სამსახურში და რომ დაიწყე აქ მუშაობა, შენ უნდა გადაწყვეტო ბევრი რაღაც, შენ უნდა მიიღო გადაწყვეტილებები და შენ უნდა შეასრულო ესენი მიღებული გადაწყვეტილებები და ამას მე მიჩვეული არ ვიყავი, იმიტომ რომ უნივერსიტეტში მაგას არ გეუბნებიან. უნივერსიტეტში გეუბნებიან, რომ დაიმახსოვრე, დაიზეპირე, იმსჯელე და მერე ჩააბარე გამოცდა, მეტი არაფერი არ ისწავლება უნივერსიტეტში. და როდესაც პასუხისმგებლობა მომცეს, პასუხისმგებლობა ავიღე ჩემ თავზე და გადაწყვეტილებები მივიღე, დავიწყე შესრულება, შეცდომები დაუშვი, ასევე მითხრეს, რომ შეცდომები ჩვეულებელი ამბავი იყო და შესაძლებელი იყო შეცდომების დაშვება. ერთადერთი რის გაკეთებაც არ იყო შესაძლებელი და რასაც არ მიესალმებოდნენ, იყო ძალისხმევის არ ჩადება რაღაცაში და ძალისხმევას ნამდვილად არ ვაკლებდი. ამიტომ როგორც კი დავიწყე ამ ძალისხმევის ჩადება და მოქმედება, იმ წამსვე დავიწყე წინსვლა, ესე ვთქვათ. და რა თქმა უნდა, დანარჩენი ყველაფერი არის განვითარების და მაინდსეტის ამბავი, ცნობიერების, როგორი ცნობიერებით მიუდგები შენ კარიერას და ჩემი ცნობიერება იყო ასევე სპორტიდანვე გამომდინარე, თავიდან ფეხბურთელი ვიყავი, რომელიც არის გუნდური თამაში, მე ტაიკვონდისტი ვიყავი და ჩემი უნივერსიტეტის ნაკრებში ვიყავი ამერიკაში და ჩემი მოქმედების პრინციპი ყოველთვის იყო გამარჯვება. არ ვიცი სპორტიდან გამომდინარე თუ რეალური ცხოვრებიდან გამომდინარე, მაგრამ ასეთი დისციპლინა ჩამომიყალიბდა და ასეთი მსოფლმხედველობა და ასეთი ქმედების ლოგიკა ჩამომიყალიბდა, რომ რასაც გავაკეთებდი მთელი გულით უნდა გამეკეთებინა, მთელი ძალისხმევა ჩამედო და შედეგი აუცილებლად უნდა ყოფილიყო გამარჯვება. და ამ გამარჯვებაზე რა თქმა უნდა ბევრი მარცხი გელოდება, მაგრამ საბოლოო შედეგი უნდა ყოფილიყო გამარჯვება და დღემდე ჯერჯერობით ეს მიდგომა ამართლებს. საკმაოდ საინტერესოა. მოკლედ მრავალფეროვანი განვლილი ცხოვრება გაქვს და მე მაინტერესებს თუ გაიხსენებ და ჩვენს მსმენელებს თუ გაუზიარებ იმ პირველი წარმატების შესახებ, რამაც დაგარწმუნა, რომ იმ სწორ გზაზე იდექი, სადაც ზუსტად ხედავდი შენს და რამე კონკრეტული შემთხვევა ხო არ გახსენდება შენს ცხოვრებაში, რომ პირველი წარმატება იყო შენს ცხოვრებაში. კი, რა თქმა უნდა მახსენდება, ეს იყო ჩემი პირველი სამუშაო დღე ამერიკის კონგრესში. და კონკრეტული შემთხვევა მოხდა, რომელმაც დამარწმუნა, რომ მართლა სწორ რაღაცას ვაკეთებდი და მართლა შემეძლო რაღაცის შესვლა ამ ცხოვრებაში. პირველივე დღეს, როდესაც მივედი სამსახურში, ეს იყო 2007 წელი. პირველივე დღეს, ჩემი მოლოდინი იყო, რომ ვიმუშავებდი რაღაცა, არ ვიცი, საჯარო პოლიტიკაზე თუ რაღაცა სასწაულზე, თუმცა როდესაც სტაჟიორი ხარ,
შეიძლება დაგავალო ყავის მოტანა რა ჩვეულებრივი ამბავია და მივედი რაღაც გამოწყობილი კოსტიუმით და ჰალსტუხით და ასე შემდეგ და მითხრეს რომ ეხლა წერილები უნდა გახსნაო რა მოსული იყო 700 წერილი დაახლოებით და მომცეს რაღაც ხელსაწყო სახაზავივით რომლითაც ანუ კონვერტების გასახსნელი და ხსნიდი ამ წერილებს დაახლოებით 2-3 საათი ამ წერილების ხსნაში გავატარე დავიღალე ხელებიც გავიჭერი ამ კონვერტებზე და ანუ ფიქრობდი რომ მეთქი ჯერ შორს არის ის დღე, როდესაც მე რაღაცას შევცვლი ცხოვრებაში და რაღაცას შევცვლი სხვის ცხოვრებაში, მაგრამ მე რომ გავიდა 2-3 საათი, მე მითხრეს რომ ეხა უნდა შეისვენო და ტელეფონს უნდა უპასუხო რა. კონგრესმენის ოფისში მუშაობდი და ამ მრჩევლების ზარებს უნდა უპასუხო, ესეც დავალება მქონდა. და როდესაც და ანუ ფურცლები მქონდა სპეციალური, სადაც ვიწერდი ვინ იყო მოქალაქე, რომელიც რეკავდა, რა პრობლემა აწუხებდა, როგორ უნდა გადამეჭრა მისი პრობლემა და ასე შემდეგ, რა სითხოვდა მთავრობისგან თუ კონგრესმენისგან და პირველივე მოქალაქემ, რომელმაც დარეკა, არასოდეს არ დამოვიწყდება ეგ ზარი, პირველივე მოქალაქემ, რომელმაც დარეკა, მითხრა, რომ მას ჰქონდა ბოლო სტადიის სიმსივნე და მას სჭირდებოდა დაჩქარებული წესით საკუთარი საპენსიო ანგარიშიდან პენსიის გატანა იმისთვის, რომ სანამ გარდაიცვლებოდა თავისი შვილებისთვის და შვილიშვილებისთვის დაეტოვებინა ის, რაც უნდოდა, ანუ ფულის გარდა რაღაცის შექმნა უნდოდა ამ ადამიანს და უნდოდა, რომ თავისი დანაზოგი, საპენსიო დანაზოგი დაეხარჯა იმაში, რომ თავისი შვილები და შვილიშვილები გაებედნიერებინა, ესე ვთქვათ. და გადაწყვეტილი იყო ის, მისი დიაგნოზი გადაწყვეტილი იყო, რომ ძალიან მალე ის გარდაიცვლებოდა, ბოლო სტადიის სიმსივნე ჰქონდა და ჩემთვის იყო ეს შოკი, იმიტომ რომ ჯერ ერთი ამას თვეები ჭირდებოდა მაშინ ამერიკაში, რომ ეს გაეკეთებინა ადამიანს გამოიტანა მთლიანად ეს დანაზოგი და ბიუროკრატიული პროცესი უნდა გაეარა და მოკლედ ყველაფერი ვქენი იმისთვის, რომ ჩემ ხელმძღვანელობას უთხარი იმწამსვე და ისე მოხდა, რომ ამ ადამიანს დავეხმარე. ამ ადამიანს დავეხმარე იმაში, რომ საკუთარი მთელი სიცოცხლის დანაზოგი გამოეტანა ერთიანად ბანკიდან და შეძლებოდა საკუთარი ოჯახის წევრებისთვის ისეთი რაღაცის შექმნა თავის ცხოვრებაშივე, რაც თვითონ უნდოდა და ანუ მაშინ მივხვდი, რომ სხვა ადამიანის ცხოვრებაში შეგვიძლია ძალიან მარტივად დიდი წვლილი შეიტანო და მასე დიდი გავლენა მოახდინა და დღემდე 18 წლის შემდეგ, აი დღესაც ეს ფაქტი მახსენდება ძალიან ხშირად, რომ ანუ ჩემთვის იყო რაღაცნაირი სიმბოლო, რომ რაღაცის შეცვლა მართლა შემიძლია სხვა ადამიანების ცხოვრებაში და დღემდე მაქვს ასეთი შეგრძნება ყველა საქმეში და ყველა ბიზნესში თუ სამსახურში რაც მქონდა. ძალიან სასიამოვნო და საინტერესო მაგალითი იყო. მე ხშირად ხვდები ხოლმე ჩემს სტუდენტებსაც და ზოგადად გარშემო ახალგაზრდებსაც, რომლებსაც ძალიან უჭირთ ხოლმე თავიანთი გზის გაყოლვა და ხშირად გაურკვევლობაში არიან ხოლმე, რომ საით უნდა წავიდნენ, ან როგორ უნდა აღმოაჩინონ თავიანთი თავი და ცხოვრება შეიძლება ხვდებათ წინაღობები, მარცხი და ხშირად ეს განაპირობებს ხოლმე მათ შემთხვევაში იმას, რომ მარტივად ნებდებიან და ასეთ ზოგად შთაბეჭდილებას იქმნიან ამ წარმატების გზის მიმართ. მაინტერესებს რამე თუ გახსენდება, რაც იყო ყველაზე დიდი გამოწვევა შენი წარმატების გზაზე, რომელსაც შეეჯახეთ და როგორ გადალახე ეს სირთულე? ბევრი შემიძლია დავასახელო, ყველაზე მეტად, რასაც ანუ რაც მინდა რომ დავასახელო, არის არ ვიცი, შეიძლება მსმენელსაც გაუკვირდეს, მაგრამ ამას წინათ ჩემ სტუდენტებთან მქონდა ამაზე დისკუსია და ანუ ასეთი კითხვა დამისვეს, რომ რას ნანობთო და ზოგადად სინანულით არ ვცხოვრობ, საერთოდ რაც მოხდა წარსულია და წარსულში ვტოვებ, მაგრამ ერთი რაღაცა, რასაც მაგალითად არ ვნანობ, მაგრამ რასაც რის შეცვლად შეიძლებოდა უფრო ადრეულ ასაკში და კარიერის დასაწყისში იყო ის, რომ რამდენადაც გასაკვირი არ უნდა იყოს, ადამიანები უფრო მეტად უნდა შევდიოდეთ კონფლიქტში. და ამას აქვს თავისი ახსნა ჩემი გამოცდილებით. ის რომ მაგალითად აი ინგლისურად რო ეძახიან people pleaserებს, ადამიანებს, რომლებიც ცდილობენ რომ სხვა ადამიანებს თავი მოაწონონ. აი მე ვარ საყვარელი და მინდა რომ ყველას უყვარდე და ასე შემდეგ. ეს არის აბსოლუტურად მცდარი მიდგომა ცხოვრებასთან, კარიერასთან და განსაკუთრებით მენეჯერულ და ლიდერულ პოზიციაზე თუ ხარ,
ამაზე ცუდი რაღაც ძალიან ცოტა შეიძლება გააკეთო და მე რომ უკან დაუბრუნებულიყავი მაგალითად და ყველაზე დიდი გამოწვევა მაშინ არ მეგონა ეს, მაგრამ დღეს მგონია რომ მაშინ ჩემი ყველაზე დიდი გამოწვევა ეს იყო. ანუ უფრო მეტად შევიდოდი ადამიანებთან კონფლიქტში. ეს რა თქმა უნდა არ ნიშნავს ფიზიკურ ძალადობას და არ ნიშნავს სროლას და ხმალამოღებულად ბრძოლას. ეს ნიშნავს იმას, რომ მე უკეთ დავიცავდი ჩემს საზღვრებს, რა თქმა უნდა, უფრო მეტად ვეცდებოდი რომ საკუთარი აზრი გამომეხატა, საკუთარი აზრი უფრო მალე ჩამომეყალიბებინა ყველაფერზე, ეს საზღვრები დამეცვა და ასევე ჩემი ღირებულებები და პრინციპები რაც იყო, იმ ყველაფერს არა მარტო გონებაში და გულში მივყოლოდი, არამედ მოქმედებაში მივყოლოდი. და რა თქმა უნდა, უნიშნელოვანესია რომ შენ იყო ავთენტური. ანუ მე მივიჩნევ რომ მაშინ ავთენტური ნამდვილად ვიყავი ჩემ თავთან შინაგანად, მაგრამ გარე სამყარო არ მიცნობდა ავთენტურ ადამიანად, მთლიანად ღია და ესე ვთქვათ, ავთენტურ ადამიანად არ მიცნობდა, იმიტომ რომ ბევრი რაღაც შეიძლება, ბევრ რაღაცაზე კომენტარი არ გამეკეთებინა, ყოფილიყავი პოლიტიკურად კორექტული, არ მიმემართა რაღაცა, არ ვიცი, ბილსიტყვაობისთვის, ან რაღაცა ღიად რაღაცის გამოხატვისთვის, ან მაგალითად, არ ვიცი, არ შევსულიყავი სიტყვიერ დაპირისპირებაში ვიღაცასთან, ან შეიძლება რაღაც არ მომწონებოდა, მაგრამ გამეტარებინა, კომენტარი არ გამეკეთებინა. ანუ იმას ისევ და ისევ უბრუნდებით მოქმედებას. ჩემი აზრით, მეტი მოქმედება უნდა ყოფილიყო ჩემ ცხოვრებაში და კარიერაში იმისთვის, რომ უფრო მალე დამდგარიყო წარმატება და უფრო წინ წავსულიყავი და უფრო მეტი რაღაცისთვის მიმეღწია. და რა თქმა უნდა, თუ ასე არ იქცევი და თუ არ გამოხატავ საკუთარ თავს, საკუთარ პრინციპებს, საკუთარ ღირებულებებს, თუ ვცდილობ რომ კონფლიქტს თავი აარიდო, თუ ვცდილობ რომ ყველას მოწონდე, მაშინ შორს ვერ წახვალ და მალე ვერ წახვალ შორტ დისტანციაზე. შესაბამისად და მაშინ კიდე ერთი მცდარი მოხშეხედულება რაც მქონდა იყო ის რომ მეგონა რომ უნდა მოუწონებოდი ადამიანებს რა ეს იყო ყველაზე დიდი შემოფერხებელი ფაქტორი ალბათ და როგორც კი იმაში დავწუნდი რომ ადამიანებს არ არის აუცილებელი რომ მოწონდე იმიტომ რომ შენი თვით შეფასება და შენი თავდაჯერება არ უნდა იყოს მიღმული სხვა ადამიანების ესე ვთქვათ უკავშირზე შენ თუ ლიდერი ხარ და შენ თუ მენეჯერი ხარ, შენ უნდა შეგეძლოს, რომ ამ ყველაფრის გარეშე იმოძრაო და ცოტა სქელი კანი უნდა გქონდეს. და ამას ვამბობდი რეალურად და როდესაც ავთენტური ხდები და როდესაც კონფლიქტში შედიხარ ღიად, როდესაც გამოხატავს შენ თავს, შენ ღირებულებებს, შენ პრინციპებს, მაშინ გიჩნდებიან პირველ რიგში მოწინააღმდეგეები, მერე გიჩნდებიან მტრები და მერე გიჩნდებიან მოძულეები, ჰეითერებს რო ეძახიან და ეს არის ძალიან კარგი. არავის ეგონოს რომ ეს ცუდია. როდესაც ეს მოწინააღმდეგეები, მტრები და ჰეითერები გიჩნდებიან, ეს არის იმის ნიშანი, რომ შენ რაღაცას სწორად აკეთებ. და ასევე ის ადამიანები, რომლებსაც მართლა უნდა მოსწონდე და რომლებიც მართლა უნდა მოგდევდნენ როგორც შენი მიმდევრები, როგორც ლიდერს, სწორედ მაშინ ჩანან, როცა შენ ნამდვილ სახეს ავლენ, იმიტომ რომ შენ თუ ნიღბით გამოდიხარ და ნიღაბს აჩვენებ რეალურ სამყაროს, მაშინ შენი მიმდევრები და შენი მხარდამჭერები წყალბები არიან, იმიტომ რომ შენს დავარცხნილ ვერსიას იცნობენ და შენ რეალურ მხარეს არ იცნობენ. ამიტომ მე ვიტყოდი, რომ ეს იყო ალბათ ყველაზე დიდი გამოწვევა დღევანდელი გადმოსახედიდან. მაშინ მართლა მეგონა, რომ რაღაცა ფული იყო გამოწვევა, ან რაღაცა გამარჯვება იყო გამოწვევა, ან პერფექციონისტი ვიყო ყველაფერი რომ იდეალურად ყოფილიყო და ორგანიზებული, მაგრამ ეს ყველაფერი ნაკლებად იყო გამოწვევა დღევანდელი გადმოსახედიდან მართლა დიდი გამოწვევა იყო ის რომ მეტად შევსულიყავი კონფლიქტში დაპირისპირებაში და არ გამფრთხალიყავი როცა მოძულეები, მტრები და მოწინააღმდეგეები გამოჩნდებოდნენ რეალურად. საინტერესოა ძალიან თან ჩემპირად ჩემი წარმატების გზასთანაც ვავლებ პარალელს და რაღაც ზუსტად მაგ დეტალებს გავდივარ მე მგონი ახლა და ეხლა შენი ეს საუბარი მე ძალიან დამეხმარება როგორც ჩვენ მსმენელებს აქვე შევახსენებ ჩვენს მსმენელებს ლაივ მაყურებლებს რომ შეუძლიათ დაწერონ კომენტარებში შეკითხვები რასაც ვუპასუხებთ ლაივის დასასრულს და მაინტერესებს გიორგი იცი რა ამ წარმატების გზაზე რა თქმა უნდა კრიტიკა თანხლები, თანმდევი, მოკლედ ერთ-ერთი საკითხია და მოკლედ ჩემს ცხოვრებაში, როდესაც
მაკრიტიკებენ ხოლმე ორი მხრივ შევხედა ხომ ჯერ პირველი რომ რა თქმა უნდა ნერვიულობ და ნეგატიურად აღვიქვა ამ ყველაფერს და შემდეგ უკვე რაღაც წუთების შემდეგ დადებითად რომ ნუ კარგია ესე იგი რადგან მაკრიტიკებენ ესე იგი მათთვის სამაგალითო ადამიანი ვარ შენ რას ფიქრობ ამასთან დაკავშირებით შენ როგორ უმკლავდები კრიტიკას და გაქვს თუ არა რამე შენეული თუნდაც ხერხი როგორ ახშობ ამ ყველაფერს თუ რა მეთოდებს იყენებ ამ საკითხთან მიმართებაში? მე მივესალმები კრიტიკას სხვათა შორის. ანუ მაშინ კონფლიქტში არ შევდიოდი, იმიტომ კი არა რომ კრიტიკის მეშინოდა, იმიტომ რომ არასწორი შთაბეჭდილება მქონდა სამყაროზე და არასწორი დამოკიდებულება მქონდა ზოგადად ადამიანებს შორის ურთიერთობებზე. ანუ უნივერსიტეტში, სკოლაში და სხვადასხვა სივრცეში გასწავლიან იმას, რომ ადამიანებთან უნდა გქონდეს კარგი ურთიერთობა. და აი ამ ილუზიის ქვეშ ვიყავი იმ ეტაპზე, რომელ ეტაპზეც მე ვსაუბრობდი, რომ კონფლიქტში შესვლა მიჭირდა. თუმცა, როდესაც ხვდები, რომ არ არის აუცილებელი, ანუ რატო უნდა მქონდეს მე კარგი ურთიერთობა, მაგალითად, არ ვიცი, კანონდამრღვევ ადამიანთან, ან ადამიანთან, რომელიც მე პატივს არ მცემს, რომელიც ცდილობს რომ მავნოს, ჩემი მტერი იყოს, ჩემი ჰეითერი იყოს, ჩემ ახლობელ ადამიანებს ავნოს და ასე შემდეგ, რომელიც ცდილობს რომ ქვეყანას ავნოს მაგალითად და საზოგადოებას ავნოს და ასე შემდეგ და ასევე რომელსაც არ გააჩნია პატივისცემა სხვა ადამიანების მიმართ და ყველაზე უკიდურეს ფორმად მე დავასახელებდი ძალადობას. ადამიანი, რომელიც ძალადობს სხვებზე სხვადასხვა ფორმით. შეიძლება ეს ძალადობა იყოს არა ფიზიკური, არამედ ფსიქოლოგიური, მაგრამ ანუ როდესაც გავიაზრე რომ ჩემთვის არ არის მნიშვნელოვანი რომ ყველა ადამიანთან კარგი ურთიერთობა მქონდეს აი მაშინ გადავჭერი კრიტიკის ნაწილიც ძალიან მარტივად, იმიტომ რომ ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს ვინ მაკრიტიკებს. საერთოდ არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ როგორც ვახსენეთ, ჩემი თვითშეფასება არ მოდის სხვისი აზრისგან, ანუ ჩემი თვითშეფასება მოდის ჩემი თავისგან პირველ რიგში და იქიდან რა შედეგებს მივაღწევ და რას გავაკეთებ და რა ღირებულებას შევქმნი ცხოვრებაში სხვებისთვის. შესაბამისად, ანუ აქაც სხვები ვახსენე და რა თქმა უნდა განმარტება მინდა გავაკეთო, რომ თუ მე სტარტაპს ვქმნი მაგალითად და ჩემი სტარტაპის მომხმარებლები კმაყოფილნი არიან პროდუქტით, ჩემთვის ეს უკვე მიღწევაა. თუმცა ვიღაცა რომ მეუნება რომ შენ რატო ქმნი სტარტაპს საქართველოში რა უნდა სტარტაპს და ვერ შექმნი და გაფეიდები და ასე შემდეგ, იმას მე არ უსმენ. ხო და საუბრობ შედეგებზე, თუ ადამიანები შედეგებით კმაყოფილები არიან, მაშინ მე ვთვლი რომ ანუ შედეგი მიღწეულია, ანუ მიზანი მიღწეულია უბრალოდ და ვინც არ უნდა მაკრიტიკებდეს და ვისაც არ უნდა უძულდე და ვეზიზღებოდე შუაგზას და ვინც არ უნდა მიყებდეს, ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს. ხო? მაგრამ მეორე მხარესაც რო შევხედოთ, ანუ თუ ადამიანები სწორად გაკრიტიკებენ, რა თქმა უნდა მოისმინო და უნდა გაიაზრო. ანუ ჩემ სტუდენტებსაც ვეუბნები ხოლმე ხშირად, რომ შენ არავის აზრი გაინტერესებდეს და ძალიან არასწორი მიდგომა, განსაკუთრებით, როდესაც ლიდერი ხარ. როდესაც ჩვეულებრივი რიგითი ინდივიდი ხარ, რომელსაც ანუ არ აინტერესებს არავინ და არაფერი, ოკეი, გასაგებია, მაგრამ როდესაც ლიდერი ხარ, შენ აზრი უნდა გაინტერესებდეს სხვისი და უნდა გაინტერესებდეს პარადიგმები და საზოგადოებაში რა ხდება ეკონომიკურად, პოლიტიკურად, სოციალურად, როგორი აზრები, ესე ვთქვათ, როგორი აზრებია პოპულარული და გავრცელებული და ასე შემდეგ და მათ შორის შენ მიმართ როგორი დამოკიდებულება აქვს community-ს, საზოგადოებას, მომხმარებელს და ასე შემდეგ, მაგრამ არავითარ შემთხვევაში მარტო ამაზე არ უნდა იყოს დამოკიდებული. ეს უნდა მიიღო როგორც ინფორმაცია და როგორც მონაცემები ისე დაამუშაო და შემდეგ გამოიყენო უფრო მეტი ღირებულების შექმნაში საზოგადოებისთვის თუ სხვებისთვის თუ მომხმარებლისთვის. მაგრამ არავითარ შემთხვევაში შენი ბედისწერა ამან არ უნდა მართოს ამ კრიტიკამ, იმიტომ რომ თუ ეს კრიტიკა შენ ბედისწერას მართავს, მაშინ შენ ხარ მსხვერპლის ფსიქოლოგიაში შესული და უკვე მსხვერპლის ფსიქოლოგია არის დამღუპველი ადამიანისთვის, ლიდერისთვის თუ არა ლიდერისთვის, იმიტომ რომ შენ თუ მუდმივად მსხვერპლი ხარ და სუბიექტი ხარ, ობიექტი ვერ იქნები, ლიდერი ვერ იქნები, პირველი ვერ იქნები, ინიციატორი ვერ იქნები და შესაბამისად სხვა მიმდევრებსაც მაგალითს ვერ მიცემ, როგორი უნდა იყოს სწორი მოქმედება და ამ საბოლოო ჯამში მარცხია. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ უნდა მოისმინო კრიტიკა, უნდა გახსნა კრიტიკა, უნდა შექმნა უსაფრთხო გარემო კრიტიკისთვის, კომპანიაში ხარ, უნივერსიტეტში ხარ, სადაც არ უნდა იყო, გაგაკრიტიკონ
და შენ შეგიძლია რომ ჩაეკითხო, შეგიძლია კითხვები დასვა, შეგიძლია გაითვალისწინო, არ გაითვალისწინო, მაგრამ როგორც მონაცემები აუცილებლად უნდა შეინახო და აუცილებლად უნდა გაანალიზო. იმის იქით შენ თუ ამაზე ემოციას ხარჯავ ყოველდღიურად, მაშინ გაგიჭირდება, იმიტომ რომ ლიმიტირებული რესურსია ჩვენი მენტალური ენერგია მაგალითად და თუ ახლა მე რაღაცას რო დავპოსტავ Instagram-ზე, ან TikTok-ზე, ან Facebook-ზე, რო ჩავყვე და ყველა კომენტარი რო წავიკითხო და რო გადავყვე ვიღაცა რომ ლანძღავს, ანუ შემდეგ ვიდეოს ვეღარ დავპოსტავ მერე და იმის შემდეგს კიდევ, იმიტომ რომ შეზღუდული რესურსია როგორც ვახსენე, ანუ მენტალური ენერგია და ყველაფერი მოტივაციაც და ასე შემდეგ და შეიძლება ვიფიქრო რომ ანუ ყველას თუ ვეზიზღები რატო ვპოსტავ და რატო ვქნი კონტენტს და ასე შემდეგ. ამიტომ აუცილებელია ბალანსი და როგორც ვახსენე, როგორც მონაცემები უნდა მივიღოთ, გავაანალიზოთ და გამოვიყენოთ, მაგრამ როგორც ემოცია უნდა შეგვეძლოს რომ ვაკონტროლოთ და რომ მართოთ. ამ კრიტიკამ და ნეგატიურმა კომენტარებმა თუ რაც იქნება, არ უნდა მართოს ჩვენი ბედისწერა არავითარ შემთხვევაში. მადლობა. ჩემ შემთხვევაში მაგალითად მქონია ასეთი შემთხვევა, რომ გარშემომყოფები ხშირად აფასებენ ხოლმე, რომ შორიდან ესე ჩანს, მე მგონი რა მარტივია, მარტივად გამოსდის ყველაფერი, მარტივად აღწევს წარმატებას. დარწმუნებული ვარ, რომ ყველა წარმატებული ადამიანის გარშემო ისმის ხოლმე ესეთი ფრაზები და შენ როგორ ფიქრობ, იღბალი თუ შრომა, ანუ რომელი არის მნიშვნელოვანი უფრო მეტად წარმატების მიღწევის პირობებში? მე ცოტა გადავაკეთებდი მაგას, ანუ მე არასოდეს მჯეროდა იღბლის. არასოდეს მჯეროდა და ახლაც არ მჯერა რომ იღბალი არსებობს. იღბალი აქვს იმ ადამიანს, რომელიც სწორ დროს და სწორ ადგილას კი არ აღმოჩნდება, არამედ თვითონ მივა. აღმოჩენა, ანუ ასევე არ მჯერა დამთხოვების. ეგეთი რაღაცას არ მჯერა მე ცხოვრებაში. ის ადამიანები, რომლებიც ძალისხმევას დებენ საკუთარ განვითარებაში და სხვების განვითარებაში და ღირებულების შექმნაში, რატო გადავეკიდე ამ ღირებულების შექმნას, მაგრამ სხვანაირად ზოგადად ვერ აღწევს, სხვანაირად იმ ადამიანებს ეძლევათ შესაძლებლობა, რომ რაღაცას მართლა მიაღწიონ. იმიტომ რომ არ ვიცი, მე მივიჩნევ რომ იღბალი არის ძალიან მარტივად გამოწვევადი რაღაცა შენი მხრიდან. მარტივად მართვადი რაღაც, იმიტომ რომ შენ თუ ისეთი დისციპლინა და მოტივაცია გაქვს, რომ ყოველთვის იბრძვი, არ ნებდები, არ ჩერდები, შენი ფოკუსი და კონცენტრაცია არ გიფანტება, ენერგიის წყაროს პოულობ ისე რომ არ გამოგელიოს ეს ენერგია და ასევე მიზანს და ხედვას და ყველაფერს პოულობ და ქმნი ცხოვრებაში. მაშინ არ მგონია რომ რაღაცამ შეგარჩეროს და მაშინ არ მგონია რომ შენ თავს ოდესმე უიღბლო უწოდო. ხო? ანუ ლატარიაში რო იგებ მაგალითად თანხას, ხო? იმაშიც ხო ძალისხმევა ჩადე, იმაშიც ხო რაღაც ბილეთი იყიდე თუ სადღაც გარეგისტრირდი, ხო? ანუ რა თქმა უნდა, რაღაც 1% შეიძლება სამყაროში პლანეტები თუ რაღაც ისე განლაგდეს, რომ შენ უპირატეს პოზიციაში ჩაგაყენოს. რა თქმა უნდა, ეს შესაძლებელია. თუმცა მე ვიტყოდი, რომ ანუ თითქმის შემიძლია რომ გამოვიწყო იღბალი და დამთხოვა და მსგავსი რაღაცები. ჩემი პირადი გზიდან შეიძლება ვიღაცისთვის ეს გადამწყვეტია და ბევრი ადამიანი იძახის, რომ გადამწყვეტია ასეთი რამე, მაგრამ ჩემთვის არა. მეორე ნაწილი კითხვის, რაც იყო შრომა, შრომა ჩემი აზრით უმნიშვნელოვანესია და გადამწყვეტია, თუმცა საშუალო და დაბალი სოციო-ეკონომიკური ესე ვთქვათ სტატუსის და მდგომარეობის ოჯახებში ჩვენ გვეუბნებიან ერთ უდიდეს ტყუილს. ეს ტყუილი მდგომარეობს შემდეგში, რომ უნდა იშრომო, თავი დააკლა რაღაცას, კიდე იშრომო და მერე კიდე იშრომო და ყველაფერი გექნება. რო იქნები 70 თუ 80 წლის. რეალურად ეს არის უდიდესი ტყუილი. უდიდესი ტყუილი არის იმიტომ, რომ მხოლოდ შრომა საკმარისი არ არის. შრომაზე ბევრად დიდი გავლენა აქვს ჩვენს წარმატებას და ცხოვრებაზე, ბრძოლას. თუ არ იბრძვი, მხოლოდ შრომა საკმარისი არ არის, მხოლოდ თვითგანვითარება, განათლება, ფიქრი, ლაპარაკი, წერა, პოსტვა და ასე შემდეგ მნიშვნელოვანი არ არის საერთოდ რა, იმ მოქმედების გარეშე. ხო და ჩემი აზრით მოქმედება უნდა გადავიდეს ბრძოლაში და საბოლოო ჯამში ბრძოლა უნდა გადავიდეს გამარჯვებაში. იმიტომ რომ უბრალოდ მონაწილეობა რაღაცაში საკმარისი არ არის. თუ ჩვენ
გამოვიმუშავებთ იმის ასე ვთქვათ, ჩვევას, რომ ყოველთვის შევიდეთ კონფლიქტში და ბრძოლაში და კონკურენციაში და ასევე გავძლიერდებით და განვითარდებით იმდენად, რომ ყოველთვის არა, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში გავიმარჯვოთ, უფრო მეტ შემთხვევაში გავიმარჯვოთ, ვიდრე დავმარცხდეთ, მაშინ ანუ ჩემი აზრით 90%-ზე მეტი ჩვენი წარმატების უკვე ნაპოვნია და უკვე გზა შექმნილია. ასე რომ იღბალს ნამდვილად არ ვემხრობი ესე ვთქვათ. მადლობა. მე მგონი პრაქტიკული რჩევებისკენ წავედით თანდათან და რას ურჩევდი ახალგაზრდებს და ჩვენ მსმენელებს? კონკრეტულ რომელიმე რჩევას ხომ არ მისცემდი იმ ადამიანებს, ვინც არ იცის ცხოვრებაში რა უნდა და რა იქნება შენი ის რჩევა, რომ როგორ საით გადადგას, ან რა პირველი ნაბიჯი გადადგას იმისათვის, რომ თავისთავი აღმოაჩინოს, ვინაიდან გაურკვევლობაშია, არ იცის, ვერ ადგენს რა უნდა ცხოვრებაში. კარგი კითხვაა და აქაც ცოტა გადავაკეთებ თუ შეიძლება. ჩემი აზრით ერთ-ერთი დიდი ტყუილი კიდევ რასაც გვეუბნებიან ცხოვრებაში, არა მარტო სკოლაში და უნივერსიტეტში, ასევე საზოგადოებაში, ოჯახში, community-ში, არის ის, რომ შენი თავი უნდა იპოვო. მე ასე არ მივიჩნევ და ჩემი გამოცდილება ასე არ მეუნება. ჩემი აზრით საკუთარი თავი უნდა შექმნა და არა იპოვო. და განმარტავ ეს რას ნიშნავს. მე მაგალითად ჩემზე დაგეგმილი ადამიანი არ შემხვედრია. არასოდეს ცხოვრებაში აბსოლუტურად ყველაფრის დაგეგმვა და overthinking-ი და ბევრი რაღაც მახასიათებს, პერფექციონიზმი მათ შორის. მაგრამ აი მე გეგმავდი ყველაფერს. ანუ მე რო ვიყავი სკოლის მოსწავლე, გეგმავდი რა უნდა მესწავლა, სად უნდა ჩამეპარებინა, როგორი კარიერა უნდა მქონოდა, მე რამდენი წლის ასაკში აღარ უნდა ყოფილიყავი საჯარო მოხელე და ყოფილიყავი პოლიტიკოსი და არჩევნებში მიმეღო მონაწილეობა პარტია შემექმნა და როგორ უნდა გამختارიყავი პრეზიდენტი თუ პრემიერ-მინისტრი თუ რაც იქნებოდა იმ პერიოდისთვის, ხო? და ყველაფერს გეგმავდი. მაგრამ და ეს ჩემი აზრით, ანუ მაშინ ჩემი თავი გენიოსი მეგონა, რომ ფიქრობდი, ვაი ყველა რაღაცა ძიებაშია და მე ჩემი თავი ვიპოვე. და აბსოლუტურად მცდარი იყო ეს მოსაზრება. რატო იყო ეს მოსაზრება მცდარი? იმიტომ რომ ჩემ CV-ს და კარიერას რო გადახედოთ, აბსოლუტურად აცდენილია იმას, რასაც მე ვგეგმავდი. და ჩემი აზრით ბევრად კარგად წავიდა, ვიდრე ისე რომ წასულიყო, როგორც მე ვგეგმავდი რა. და ანუ რას ურჩევდი იმ ადამიანებს? აი, რო დავამთავრო ხა ამ კარიერულ ტრაექტორიაზე საუბარი, ანუ დავიწყე საჯარო სამსახურით და პოლიტიკით და ეს ყველაფერი გაგრძელდა ჩემი კარიერის 1/13, რაც ხა მაქვს 18 წელი, ხო? 6 წელი ვიყავი, 6.5 წელი დაახლოებით ამ სფეროში და შემდეგ მივხვდი რომ ეს არ იყო ჩემი სფერო. და მივხვდი რომ თუ ამ სფეროში ოდესმე მინდოდა რაღაცისთვის მიმეწია და ყოფილიყავი პოლიტიკოსი და ანუ ასე შემდეგ, მაშინ ჯერ უნდა შემექმნა მე თვითონ რაღაცა პოლიტიკის გარეთ და საჯარო სამსახურის გარეთ და მერე დავბრუნებულიყავი, როდესაც უკვე საზოგადოებისთვის რაღაცას შევქმნიდი და მერე მებრძოლა იმ პოლიტიკური ღირებულებებისთვის, რომლებსაც მე წარმოვადგენ და რომლებსაც მჯერა. რა თქმა უნდა, არ ვაკმინებ იმ პოლიტიკოსებს, რომლებიც მთელი ცხოვრება პოლიტიკაში არიან, თუმცა მე მივიჩნევ, რომ ანუ იყო პოლიტიკოსი მთელი ცხოვრება სკოლის და უნივერსიტეტის ასაკიდან პირდაპირ პოლიტიკაში წახვიდე, ჩემი აზრით არასწორია, ისევე როგორც არასწორია, რომ დაამთავრო უნივერსიტეტი და პირდაპირ ლექტორი გახდე. რაღაცა ცხოვრებისეული გამოცდილება გჭირდება. და ანუ პირდაპირ ლექტორი გახდე და მთელი ცხოვრება ლექტორი იყო და თეორეტიკოსი. ზუსტად ასე არის, ხო? ხო და ჩემ ცხოვრებას რო გადახედო, ანუ 6 წელი ვიყავი მაგ სფეროში და მე წავედი ბიზნესში, ასევე ვიყავი მანამდე სპორტში, მე ვიყავი ანუ კონსალტინგში ვიყავი, მე ციფრულ ბიზნესში ვიყავი, მე ჰოსპიტალიტი ბიზნესში ვიყავი, მე ლექტორი გავხდი, მე ტრენერი გავხდი, მე კოუჩი გავხდი, მე მეწარმე გავხდი და ჩემი ბიზნესი მქონდა, მე საერთოდ არასამთავრობო სექტორში მუშაობდი, გავხდი ტელეწამყვანი, რომელსაც ვერასოდეს წარმოვიდგენდი. და არ ვიცი, სტარტაპერი გავხდი, ტექნოლოგიებში შევედი, ასევე რაღაც სრულად ჩემთვის წარმოუდგენელი ბიზნესი დავაფუძნე პარტნიორებთან ერთად, მაგალითად სამრეცხაო, რომელიც ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენდი, რომ ამ ბიზნესში ვიქნებოდი და ასევე ვერასოდეს წარმოვიდგენდი, რომ კონტენტ კრეატორი ვიქნებოდი და სოციმედიაში აქტიურად რაღაც ვიდეოებს შევქმნიდი, დავპოსტავდი და ასე შემდეგ. ანუ
არავინ თქვას, რომ შესაძლებელია თავიდან ბოლომდე ყველაფერს წინასწარ გამწვეტა და ესე ვთქვათ, გადაწყვეტა, რომ მე ამას გავაკეთებ მთელი ცხოვრება და იმაზე მიყოლა. რა თქმა უნდა, შესაძლებელია, მაგრამ ასეთი ცხოვრება საინტერესო არ იქნებოდა, ხო? ხო და კიდევ ერთი ხო თქვი, რომ საკუთარი თავი უნდა იპოვო, მაგას ვთქვენ ხოლმე. ჩემი აზრით, უნდა შექმნა საკუთარი თავი, ხო? და მეორე არის ის, მეორე დიდი ტყუილი და ილუზია არის ის, რომ აკეთე ის, რაც გიყვარს და ყველაფერი კარგად იქნება. რა თქმა უნდა, იმის კეთება ძალიან კარგია, რაც გიყვარს, თუმცა ჩემი აზრით, ბევრად უფრო მნიშვნელოვანია იმის კეთება, რაც გამოგდის და რაც გეხმარება წარმატებაში და სხვა ადამიანების დახმარებაში და ასე შემდეგ. ხა ამასაც გავმარტავ. მაგალითად, მე მომწონს პეპლების ჭერა, ხო? და დავდებ ამ პეპლებს და ვიჭერ. მშვენიერია, არაფერი საწინააღმდეგო არ ექნება, მაგრამ თუ ამაში მე ჩემს პოტენციალს ამ პერიოდში ვფლანგავ, თუ ამას ვაკეთებ 10 წელი და 20 წელი და 40 წელი, და თუ არაფერს ღირებულს არ ვქმნი და უბრალოდ ამ პეპლებს ვიჭერ და ვეთამაშები, შეუძლებელია ამან მე მომიტანოს ან დიდი წარმატება, ან დიდი ბედნიერება სოციალურად ყოველ შემთხვევაში, ხო? იმიტომ რომ მე არ ვიხარჯები, მე არც ტკივილს განვიცდი, არც პრობლემებს ვეჯახები, არც გამოწვევებს ვეჯახები, არაფერი, უბრალოდ ვაკეთებ იმას, რაც მე მიყვარს. კიდევ ერთხელ ვიძახი, არ ვაკნინებ ნამდვილად იმის კეთებას, რაც შენ გიყვარს, მაგრამ რაღაცნაირად უნდა დააკავშირო ერთი მხრივ წარმატებასთან, მეორე მხრივ არ ვიცი, ფულის შოვნასთანაც, იმიტომ რომ ყველას სჭირდება რაღაც შემოსავალი და საარსებო წყარო და ჩემი აზრით ადრეულ ასაკში ადამიანმა ის კი არ უნდა ეძებოს რა მოსწონს და რა არ მოსწონს. ძალიან ბევრი რაღაც უნდა სცადოს მაგალითად რა. იმიტომ რომ შეიძლება უცებ ისეთი რამე აღმოაჩინოს, რომელიც გამოსდის და ასევე მოსწონს. ძალიან მაგრად და ასევე რომელშიც ყველაზე მაგარია. ამ ნაწილში ბოლო რჩევა, რასაც მე მივცემდი, არის ის, რომ რაც ყველაზე მეტად გამოგდის და ასევე მოგწონს, იპოვე ასეთი რაღაცა და მე იმდენად მაგარი გახდი, იმდენი ძალისხმევა ჩადე, იმდენად გაიწაფე ამ რაღაცის კეთებაში, რომ შენზე მაგარი არავინ იყოს. ასევე ეს რაღაცა ადამიანებსაც უნდა ჭირდებოდეთ, ტყუილად წყლის ნახვა და პეპლების ჭერა არ გამოვა, ხო, რატო გადავეკიდე ამ პეპლების ჭერასაც, მაგრამ აღმოაჩინე ის, რაც გამოგდის, აღმოაჩინე ის, რაც მოგწონს და აღმოაჩინე ის, რაც სხვებისთვის საჭიროა. ამ სამ რაღაცას ვიტყოდი და დანარჩენი უკვე წარმატება, შემოსავალი და ყველაფერი გექნება. და არ ვიცი, რაღაცა ჰობი რაც გაქვს, იგივე სპორტი თუ ჭადრაკის თამაში თუ ფილმების ყურება თუ წიგნების კითხვა, ესეც შეგიძლია თავისუფლად აკეთო, რაც მოგწონს და რაც გიყვარს. ესე დავამთავრებდი ამ ნაწილს, რომ არ არის გადამწყვეტი, რომ ყველაფერი, რასაც აკეთებ, წარმატებისთვის მოგწონდეს. რო წარმოიდგინო რა, მე მაგალითად მომწონდა ღამეებს ვათენებდი, მე მომწონდა ბევრს რომ შრომობდი, ბევრს რომ ვიბრძოდი, ვიღაცებს რომ ვსულდი, ვიღაცები რომ მიპირისპირდებოდნენ, ტყები რომ ყავდნენ, ეს ყველაფერი მომწონდა. არ ვიცი, კისერს რო ვიტეხავდი და მე ისევ რომ მომსხრევდა ცხოვრება და რო წამოდგებოდი და ნამსხრევებს ავკრებდი, შევაწებებდი და გავაგრძელებდი. მე ხო არ მომწონდა ეს ყველაფერი, ხო? მაგრამ დღეს ყველაზე ტკბილად და ყველაზე სასიამოვნო და საინტერესოდ ეს მახსენდება, იმიტომ რომ ყველაზე მეტი გაკვეთილები ამან მასწავლა. და მე რომ მთელი ცხოვრება სიამოვნებაში და ესე ვთქვათ, არ ვიცი, პოზიტივში გამეტარებინა, ვერაფერს ვისწავლიდი. ალბათ ვერაფერს ვისწავლიდი. ასე რომ ეს აჩვენებია. მე მგონი ის ძალიან კარგი და პრაქტიკული რჩევა იყო. თან ისეთი მარტივი და გასაგები ენით აუხსნი ჩვენს მსმენელებს და ახალგაზრდებს, რომ ფიქრობ საკმაოდ მარტივად და კარგად დაფიქრდებიან, რომ აღმოაჩინონ ის თავიანთი საყვარელი საქმე და ვფიქრობ შენი რჩევები ზუსტად აღმოაჩენინებს მათ თავიანთ მიმართულებებს. ერთი შეკითხვა მექნება კიდევ. მაინტერესებს თუ გაქვს ხოლმე, შენი ამ საქმიანობიდან გამომდინარე, ვიცით რომ საკმაოდ გადატვირთული გრაფიკი გექნება. შეიძლება გქონდეს ისეთი შემთხვევა, როდესაც დღე გაქვს უბრალოდ ამ დღეს არ ხარ მოტივირებული.
რას აკეთებ ამ დროს, მაგრამ საქმე, გასაკეთებელია და საქმეს ჭირდები. რას აკეთებ ამ დროს, რა პრაქტიკული რჩევა გაქვს, რა მეთოდს იყენებ, რომ შენი თავი, თვითმოტივაცია რომ აიმაღლო. აი მანდაც ვიტყოდი, რომ მოტივაცია არ არის აუცილებელი. რამდენადაც გასაკვირი არ უნდა იყოს, მოტივაცია არ გვჭირდება, რომ რაღაც გავაკეთოთ. ნამდვილად არ გვჭირდება და ავხსნი რატომ. შეუძლებელია, რომ ცოცხალ ადამიანს ყოველ დღე წელიწადში 365 დღე კონდეს მოტივაცია, რომ რაღაცა გააკეთოს და იყოს ბედნიერი და კმაყოფილი და პოზიტიური და მომღიმარი და ასე შემდეგ და კონდეს ენერგია, კონდეს განწყობა და არ კონდეს პრობლემები და ასე შემდეგ. შეუძლებელია. არ არსებობს ასეთი რაღაც. ამიტომ მე მაქვს ერთადერთი პასუხი ამ კითხვაზე. თუ იღვიძებ და მოტივაცია არ გაქვს, ერთადერთი გზა, რომ რაღაც გააკეთო ამ დღეს, არის შენი დისციპლინა. თუ შენ დისციპლინას გამოიმუშავებ ისე, რომ დისციპლინას შეუძლია ჩაანაცვლოს შენი მოტივაცია და დისციპლინის გამო გააკეთო და დისციპლინის ხარჯზე რაღაც და არა მოტივაციის ხარჯზე, მაშინ ამ პრობლემის წინაშე არასოდეს დადგები. იმიტომ რომ მე მაგალითად ხანდახან არის რომ 7-დან 7-ვე დღე მაქვს ეგეთი დღე, როდესაც არ მაქვს მოტივაცია, ხო? ყოფილა ასეთი პერიოდები ჩემ ცხოვრებაში, რომ იქ ბიზნესში გავფეილდი, იქ რაღაც არასწორად მიდის, იქ პირად ცხოვრებაში რაღაცა ცუდად მიდის, ოჯახში პრობლემებია, ფინანსურადაც არ ყოფილ ვარ მაგალითად საუკეთესო ფორმაში. ანუ ბევრი რაღაც თან დედლაინები მოდის, იქ სემესტრი მთავრდება, იქ ნაშრომები უნდა გაასწორო, იქ რაღაცა და ანუ ერთიანად ყოფილა ყველაფერი რა, ხო და ყოფილა რომ 7-დან 7-ვე დღეს არ მაქვს მოტივაცია რომ ის ყველაფერი ვაკეთო, რასაც ვაკეთებ, მაგრამ სამაგიეროდ მაქვს დისციპლინა და მაქვს გამძლეობა, ესე ვთქვათ, მაქვს გამომუშავებული ის სიძლიერე, რომელიც საკმარისია, რომ ჩემი ყოველდღიურობა წარმატებულად მიმდინარეობდეს, ესე ვთქვათ რა და ანუ ყოველი ადამიანისთვის ეს არის ინდივიდუალური, როგორ დისციპლინას გამოიმუშავებ. მაგალითად, მე როდესაც არაფერს ვაკეთებ და როდესაც არაფერს ვქმნი და როდესაც ანუ აი ესე ტყუილად უბრალოდ ვზივარ, ესე ცხოვრება არ შემიძლია. ანუ ჩემში პირიქით დემოტივაციას იწვევს რა, აი მე არ შემიძლია მაგალითად რომ წავიდე და ზღვაზე პლიაჟზე ვიწვე 2 კვირა თუ 3 კვირა ზედიზედ და არაფერი გავაკეთე. არ შემიძლია ფიზიკურად რა. დასვენება მიყვარს, ვისვენებ კიდევაც, მაგრამ შემიძლია რომ 2-3 დღეში, 5 დღეში მაგალითად დავისვენო და განვიტვირთო და ასე შემდეგ და ანუ ერთი თვე რომ მითხრას ვიღაცამ რომ უნდა დაისვენო, ჩემთვის რაღაც სასჯელივით იქნება. არ შემიძლია რომ მუშაობას არ გულისხმობ, აქ როგორც workaholic-ები იძახიან ხოლმე. მუშაობა არ იგულისხმება აქ. აქ იგულისხმება აქტიურად ყოფნა, რაღაცის შექმნა, რაღაცაზე ძალისხმევით დახარჯვა, მოქმედება, ჩართულობა, თუნდაც სოციალურად. აი ეს რო არ გავაკეთო, გავგიჟდები. და ეს გარკვეულწილად მოტივაციიდანაც მოდის და მოდის დისციპლინიდანაც რა. დისციპლინა ყველაზე მარტივად შეგვიძლია განავითაროთ ადრეულ ასაკში, მაგრამ თუ ხართ 25 წლის და 30 და 40 წლისაც, ანუ საერთოდ არ არის პრობლემა. დისციპლინა არის ჩვევების ერთობლიობა. ჩვევის გამომუშავებისთვის ნებისმიერ ადამიანს სჭირდება დაახლოებით 3 კვირა. დაახლოებით 3 კვირაში შეგიძლია აბსოლუტურად ყველაფერი გარდაქმნა შენ ჩვევებში. მაგალითად, დაიწყო ჯანსაღადმყოფობა, დაიწყო ვარჯიში, დაანებო თავი ნებისმიერ რაღაცას, რაზეც დამოკიდებული ხარ, სიგარეტი, ალკოჰოლი, ნარკოტიკი, რაც იქნება. ანუ დამტკიცებული ფაქტია მეცნიერებაში, რომ რაღაც 21 დღიდან მინიმუმ 21 დღე გჭირდება იმისთვის, რომ ჩვევა რაღაც დონეზე შეცვალო და მერე 1 წელი და 2 წელი გჭირდება, რომ ესე ვთქვათ, ჩააბეჭვანო, უხეშად რო ვთქვათ და ეს იყოს შენი ახალი ჩვევა და ახალი მიდგომა. ზუსტად ასეა ფსიქოლოგიაში, ზუსტად ასეა NLP-ის ფარგლებში, ზუსტად ასეა coaching-ში, მე ამას მიმართავ. ანუ დისციპლინა, რო დავასრულოთ დისციპლინაზე ლაპარაკი, შეგვიძლია რომ აღვიქვათ მარტივად და შეგვიძლია რომ აღვიქვათ რთულად. მოდი მარტივად აღვიქვათ. დისციპლინა არის გამარჯვება საკუთარ თავზე. დისციპლინა არის თავისუფლება. არავინ თქვას, რომ თავისუფლება არის ის, რომ შენ რასაც გინდა იმას გააკეთე. არავინ თქვას ეგ, იმიტომ რომ ეგ არ არის თავისუფლება. თავისუფლება იწყება იქიდან, რომ შენ რაღაცის გაკეთება არ გინდა და იმ რაღაცას არ აკეთებ.
და რეალურად როგორც კი აი ამ ნეგატიურ ფაქტორებზე ამბობ უარს, ანუ დისციპლინის გამომუშავება ყველაზე მარტივია, როდესაც რაღაცებზე უარს ამბობ და ამ უარს, ესე ვთქვათ, მიყვები მერე და სტუნებას უძლებ. ანუ კიდევ ერთხელ ვიტყვი, თავისუფლება არ არის ის, რომ ჭამო იმდენი ნაყინი, რამდენიც გინდა. თავისუფლება არის ის, რომ შენ თავს უთხრა, რომ დღეს ნაყინს არ შევჭამ, იმიტომ რომ რაღაც ამდენი ნაყინის ჭამა არაჯანსაღია თუ რაღაც, ხო? და ეს მართლა შეასრულო. ეს არის თავისუფლება. აქედან მოდის მერე დისციპლინა, თუ ამას ბევრჯერ აკეთებ, მერე შენი ჩვევა ხდება და თუ ამ ჩვევას მერე იყენებ რეალურ ცხოვრებაში და ბიზნესში და საქმიანობაში და ასე შემდეგ, მერე უკვე შეუჩერებელი ხარ ფაქტობრივად. თუ საკუთარი თავი, საკუთარი ინსტინქტები, საკუთარი ემოციები, საკუთარი იმპულსები შეგიძლია რომ მართო, შენ მოტივაციას კი არა ყველაფერს მართავ აბსოლუტურად. მოტივაცია საერთოდ არ გჭირდება რომ წახვიდე და მთები გადადგა. ამიტომ მოკლე პასუხი მაგაზე არის დისციპლინა. გამოიმუშავა დისციპლინა და მოტივაცია ყოველდღიურად აღარ დაგჭირდება. და მოტივაცია რა თქმა უნდა ჭირდება ადამიანს, მაგრამ ყოველდღე არ არის გადამწყვეტი მოტივაციის ქონა. საკმაოდ საინტერესო იყო ეს პასუხიც, წინა პასუხებთან ერთად. რომ შევაჯამოთ ჩვენი შეხვედრა, რა გზავნილს გაუკეთებდი ჩვენს ახალგაზრდებს საერთო ჯამში რომ შევაჯამოთ ჩვენი საუბარი. რა მიმართვა გექნებოდა? ჩემი აზრით, აი ბოლოს რო დავასრულო, მე ვიტყოდი რომ ანუ ისიც მცდარია რომ არაფრის შეგეშინდესო რო გეუბნებიან რა. ჩემი აზრით ახალგაზრდებს უნდა შეეშინდეთ, რა თქმა უნდა, მაგრამ უნდა შეძლონ რომ ამ შიშებს დაუპირისპირდნენ. ანუ დაუპირისპირდი შენ შიშებს, გამოდი შენი კომფორტის ზონიდან, დაუპირისპირდი პრობლემებს, გამოწვევებს, გადალახე, სცადე, რაც შეიძლება მეტი რაღაცის გაკეთება სცადე. ფიქრი და ლაპარაკი არა, გაკეთება, მოქმედება სცადე და აღმოაჩინე ის, რაც გამოგდის, ის, რაც შეგიძლია, ის, რაც მოგწონს და ის, რაც სხვებისთვის ღირებულია. და დანარჩენი უკვე, რაც გაგიხარდება, ის გააკეთე. ესე შევაჯამებდი დღევანდელ შეხვედრას. მადლობა გიორგი, პირველ რიგში საინტერესო საუბარი იყო, ნამდვილად ემოციური და გულახდილი და ვფიქრობ ჩვენი მსმენელებისთვისაც საინტერესო იყო და გამოიყენებენ ისინიც და დანერგავენ ამ შენს მიერ მიცემულ რჩევებს თავიანთ ცხოვრებაში და რეალურ პრაქტიკულ მაგალითებად გადაიტანენ თავიანთ ცხოვრებაში. შეგახსენებთ, ვინც გვიყურებდით, რომ ჩვენი Success პლატფორმის პირველი ახალი პროექტის პირველი სტუმარი იყო გიორგი ბურდული და აქვე მოგიწოდებთ რომ გამოიწეროთ მისი სოციალური გვერდები, ვინაიდან ყოველდღიურად საკმაოდ საინტერესო კონტენტს ათავსებს და ადევნეთ თვალი მას სოციალურ ქსელში. მადლობა გიორგი დათმობილი დროისთვის და გისურვებთ ძალიან დიდ წარმატებებს ცხოვრების მომავალ ეტაპებზე. ძალიან დიდი მადლობა თაკო მოწვევისთვის.